Hello, Sastavi. Moge salme bitqolas megobrebo. Gamovida rogorc ikna me16 sezoni da chven traditsionalat gauketebs patara mimokhilvas da ganmartebas. Nu upro mimokhilvas megobrebo. Mogle davitsqobt upirules qolis Royal Pass-it, romelits aris metros morgebuli, anu ro daemat akhali moudi tamashi metro. მაგას არის მოგებული და სხვათა შორის ბევრი ისეთი რაღაცა და იმით ანუ ეს 8000-ად იყიდითო 8000 AGT იყიდითო Royal Pass-ო ჭორების რო დარბოდა PUBG community-ში არის ისრო მეგობრებო ხა მე 8000 AGT მაქვს მაგრამ ფიზიკურად ვერ ვყიდო რო შეუძლებელია უნდა 600 UC მეგობრებო სხვა ვერაფრით ვერ იყიდით Royal Pass 600 UC რომელიც მე არ მაქვს და დროებით ვერ ყიდულობ რამოდენიმე დღეში ვიყიდა უცილებად ხო დაუბრუნდეთ ისევ მოკლედ სპოილერიდან გამომდინარე რაც ქონდა სპოილერში Royal Pass-ში არის თითქმის ყველაფერი იგივე უბრალოდ აი აქ არის ორნაირის მაინდა სპოილერში არ ქონდა დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი არის იგივე რაც სპოილერის ვიდეოში გვედო სასტავი და საკმაოდ კარგი ნორმალური Royal Pass-ია, მგონი რომ წინა სეზონს ჯობია, ნუ განსაკუთრებით თან აქ მიასელეველი მომწონს ძალიან სიმპათიჩინი სკინები, აიტემები მაგალითად. ხო, რაც შეეხება გადავიდეთ ახლა, ნუ მისიების ვიდეოს, ნუ ცალკე გადავიღებ აუცილებლად, როგორც ყოველთვის ტრადიციულად დავდებ მეგობრებო ყოველ კვირას. აი ამას მინდა მივაქციო ყურადღება. მეტროს რაღაც კოინები დაემატა ფულის სახით რომელსაც ქვია მეტრო სურპრიზიო რა სადაც არის ძალიან მაგარი სკინები ნუ მოკლედ აი დროპის ვიზუალი აქვს ამ ასე ვთქვათ ვალუტას თუ არ ვიცი მეტრო სურპრიზი დავარქოთ და არის ძალიან მაგარი სკინები ამას მე კიდევ დავამუღამებ აუცილებლად მაგრამ მაინც გეტყვით რომ აი რო გადავდივარ აი ესეთი ეტაპებია 6 მონეტა რომელსაც გვაძლევს Royal Pass-ის ლეველები ყვითელი მონეტების სახით ანუ 6 საფეხურია რომელიც ანუ გადავდივართ ანუ გვაძლევს აი იმედი მაქვს რომ არ ვიცი ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თითო საფეხურზე ნუ სტარტის შემდეგ აი აქ რამდენი წუწერია ეს ფულები მოგცემს ყველას და უკვე გამოვიყენებთ ამას შოპში აი აქ და აი ამ მოტოსკინს იმედია დავიცვა სხვათა შორის სხვა სკინები საკმაოდ სიმპათიური და ელეგანტურებია ის ეხედეთ ნუ ესენი მე არ მომწონს დიდად ყველაზე მეტად ეს მოტოსკინი მომწონს და მოტოსკინი რო არა ვიყიდი და აუცილებლად პრემიუმ ქრეითებს იმიტომ რომ სამჯერ შეგვიძლია ვიყიდო 19 ღის აგერ კლასიკის მასალები და ნუ სხვადასხვა სკინებია. ხო, და დავამატებ პლუს ამას რომ აი აქ მიჩვენებს UC ნუ რა გასაგებია, მაგრამ 72 Royal Pass-ის პოინტი უნდა 6 ცალს. ანუ 1 ცალს უნდა 12 Royal Pass-ის პოინტიო და ვერ ხვდები სასტავი. იმედი მაქვს Royal Pass-ის პოინტებსაც გამოვიყენებთ ამ ვალუტაში და თუ რამეა დავამატებთ და უკვე აი ამ შოპს ჩავდებთ ჩვენს ინვენტარში უკვე გადავიტანთ ინვენტარში აქ რაც არის ყველაფერი. ხო არ ვიცი ამას აუცილებლად დავამუღამებ და მოგახსენებთ სასტავი აუცილებლად ამ ყველაფერს შეძლებს და გვარად. ხო, რაც შეეხება სეზონის სკინები არის იგივე რაც ანალოგიურად სპოილერში მქონდა, ანუ ყველაფერი იყო ზუსტად როგორც იყო. აი შეხედეთ. ნუ სილვერები მომცა 1600 თუ 1500 ეს ჩარტვისას მომცა ეს ყველაფერი. მოკლედ დავიწყებ აუცილებლად რანკის თამაშს, არ ვიცი, ვეცდები ამ სეზონზე ჯერ პისს დავიწყებ და მე
უკვე გავაგზელებ ჩემი ტელეფონით რომ ვიყიდოთ. ხო მართლა ახალი ივენთი დაემატა სასტავი. აი ეს ივენთია მეტროსთან დაკავშირებით. ამასაც აუცილებლად დავამუღამებ და გასწავლეთ თუ რა როგორ უნდა გავაკეთოთ აი რაღაცების დათრევა შეგვიძლია ასე თუ ისე და ნუ არ ვიცი. თუ რამე საკაიფოს დათრევა შევძლებთ აუცილებლად გაცნობებ თუ რა როგორ უნდა გავაკეთოთ ამ ივენტში ჯერ არ გადამემოწმებია არაფერი. მოკლედ სასტავი ნორმალური სეზონია. არაფერი არანაირი განსაკუთრებული. ნუ Royal Pass-საც ვიყიდი ამ დღეებში, აუცილებლად გადავიღებ ამასთან დაკავშირებით ვიდეოს, Royal Pass-ის კიდვის ვიდეოს, უფრო სწორად, სავარაუდოდ მისიებთან ერთად გადავიღებ და ნუ ამ ვიდეოთი დაგემშვიდობებით სასტავი, გეტყვით რომ დაემატა მეტროს მოუდი კლასიკში ერანგელზე და ამ ვიდეოს მერე უკვე გადავიღებ მეტროს ახალ მოუდს, რა როგორ ხდება და რა არის რა ხდება შიგნით უფრო სწორად და დავდებ რამოდენმე ხანში. ნუ მე კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასტავი.